დღეიდან აფხაზეთის შესახებ ფოტო, ვიდეომასალის თუ სხვა სახის ინფორმაციის მაძიებლებისათვის ვირტუალური არქივი ამოქმედდა. ვებპორტალზე განთავსებულია საარქივო ინფორმაცია აფხაზეთის შესახებ: ფოტო, ვიდეო, წიგნი, გაზეთი, ხელნაწერი რუკა, ასევე საოჯახო არქივები. ეროვნული არქივების და მუზეუმების მასალების გარდა პროექტის ხელმძღვანელები პირად არქივებსაც აგროვებენ. დაინტერესებული პირი, ვისაც შესაბამისი მასალა აქვს, თავად შეძლებს ინფორმაცია გამოგზავნოს და ვებ-არქივის ყველა მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი გახადოს. აფხაზეთის ვირტუალური არქივი საქართველოს პრეზიდენტის მხარდაჭერით შეიქმნა. ჩვენ ვხედავთ ჩვენი ქვეყნის მომავალს როგორც ერთიანი სახელმწიფოსი, ევროპული ყაიდით განვითარებული სახელმწიფოსი, რომელიც ევროპული სტანდარტების შესაბამისად უფრთხილდება, აფასებს და ავითარებს თავის ეთნიკურ მრავალფეროვნებას და ამ ერთიანობის ნაწილი ჩვენ კიდე გვექნება მომავალში. ეს იქნება ის კონფერენცია, რომელსაც ჩვენ ერთად მოვაწყობთ, თუმცა ეს საიტი არის სწორედ ნაწილი ჩვენი პოლიტიკის, სადაც ნათლად ჩანს, რამდენად ვაფასებთ ჩვენ და რამდენად ვუფრთხილდებით ჩვენს მრავალფეროვნებას და განსხვავებულობას.